Քրիստինե մուշաობა ցոտախնისին დაიწყო და ყოველდილით ენთუზიაზმით ემზადება სამსახურში დასასვლელად. ყოველდა მცირე საუზმე უკვე მისთვის დილის რუტინაა, აქცეული და სამუშაო დილის განუყოფელი ნაწილია. იწყება ჩემი ყოველი დილა, ვდგები ადრე, სადღაც რუის ნახევარზე, ვემზადები სამსახურში დასასვლელად. Первое, что видуга хавас. Интересный момент, царь, откуда он такой сакшит, что я хочу чердеби, ромби вечера, ты сули, мы хочешь обратку разаться, как мы через хоме сакшит качели. Кристине MBM полиграфში საკუთარი პროფესიით კომპიუტერული გრაფიკისა და დიზაინის კუთხით გადის სტაჟირებას. Პროფესიული განათლება მან კოლეჯ იბერიაში მიიღო, თუმცა მიუხედავად ამისა დასაქმების შანსი როგორც თავადამოებს დაბალი იყო. ხშირად მათ სტაჟიორად აყვანაზეც კი კომპანიები უარს ამბობდნენ. Დავსანქვდი დაახლოებით 2 კვირა, მე 3 კვირა უბრალოდ დავამთავრე კოლეჯ იბერია და შემდეგ ქუთაისის განათლების განვითარების დასაქმების ცენტრმა გამიწერ რეკომენდირება ბატონ მამუკასთან, მამუკა ფოფხაძესთან, რომელიც მხოლოდ გონი ერთადერთი აღმოჩნდა, ვინმაც სურვილი გამოთქვა შეშუმო პირთა დასაქმების მხრივ. ესე რამდენი რთულია სამუშაოს ყოფნა? ძალიან რთულია. მე მგონი შეუძლებელიც კი, მაგრამ გამნაკლისებიც ხდება. ეს არის სხვა დილის საუზმის შემდეგ უკვე სამსახურში წასვლის დროც მოდის. ქრისტინე მანქანით სამსახურში კიდევ ერთ გოგონასთან, ანა ლორთქიფანიძესთან ერთად მიდის. ანაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსს ატარებს და ისიც წლების განმავლობაში სამსახურს ეძებდა. Ჩემი პირველი პროფესია არის ხელნაწერთა და რელიგიის ისტორიკოსი და წლები ავედებდი სამსახურს, რადგან მუშაობდი. მე ისე მოხდა, რომ იქიდან წამოსვლა მან მოგვიწია კოლექტივს და ეხა 2 წელია თითქმის ვედებ სამსახურს და ერთად ვერ ვიპოვე და გითხრათ სიმართლე, იბერია კოლეჯში მოხვდი და შავბარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თავისუფალი დრო მქონდა და არ ვიცოდი სან დამეხარჯა ეს დრო და ამის და გამო ანუ მოხვდი დღესდღეობით აქ და ზოგადად ყველა ვიცით რომ სამუშაო პონა საქართველოში და ზოგადად ყველგან ძალიან რთულია. თუმცა არა მარტო ისე უნდა იყოს კეთილინება და მზაობაც იმისა, რომ შენ მიგიყონ და სადღაც კარგად დაკვნა. ეს პირველი შეკვეთა შემოვიდა და ქრისტინემ თავისი დიზაინით გააკეთა ეს ლამაზი დაბადების დღის მენიუ და ჩვენი ქრისტინეს დამსახურება არის. MBF პოლიგრაფის ხელმძღვანელის მამუკა ფოფხაძის თქმით, გოგონები ძალზე მონდომებულები არიან და საქმეს სწრაფად ითვისებენ. უფროსმა ჩვენთან არც მათი შექებისგან შეიკავა თავი. მისი თქმით, აუცილებელია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ კომპანიების დამოკიდებულების შეცვლა. Ორი ადამიანი, მივიღეთ ორი ახალგაზრდა, ძალიან კარგი გოგონები არიან, კარგი ბავშვები არიან. Უნდა აღვნიშნოთ, რომ კოლეჯ იბერიიდან მომზადებულები მოვიდნენ ჩვენთან, ჩვენი სპეციალობის მიხედვით და კვალიფიციურები და ძალიან კარგები არიან თავიანთ საქმეს, პერნათლად პასუხისგებლობით და დიდი უდუნებით ეუფლებიან და მე მეხარია, რომ ესეთი სტერეოტიპი, რაც არსებობს მეწარმეებს შორის, უნდა დაიმსხვრეს და ჩვენ რამოდენიმე მეწარმე უკვე გადავდგეთ ესეთი ნაბიჯი, რომ ჩვენს გვერდით იყვნენ შეშმო სამუშაოსათვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან გარემოდ გოგონები კოლექტივის მიმღებლობას ასახელებენ. მათი განმარტებით მნიშვნელოვანია არა მარტო ის, რომ იშოვო სამუშაო, არამედ ისიც, თუ როგორ მიგიღებს გუნდი. საზოგადოება ინტეგრირებისთვის და მაღალი თვითშეგნებისთვის იბრძვის და ამ გუნდმა დღეს მიაღწია ამას და მე ვთვლიდავ ხედავ, რომ ეს უფროსობის კეთილინების დამსახურებაა და მინდა წარმატებები ვუსურო მათ და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამას გააკეთებს და მინდა ვიცურო, რომ სხვა ორგანიზაციებმაც ამის მაგალითზე მიიღონ და დაასახმენ ადამიანები, რომელსაც ძალიან ჭირდებათ, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ძალიან რთულია იპოვო სამუშაო ადგილი და მით უმეტეს ცოტა რაღაც დაახლოებით 2 კვირა ამოვიდნენ. ძალიან მეგობრული გოგონები არიან, საქმისადმი კარგად განწყობილნი, პასუხისმგებლიანები და მეგობრულები არიან. მეგობრულად დავხვდით. აი ძალიან კარგი, ძალიან მეგობრულად და შინაურად, თითქოს ასე მეგონა, რომ ძალიან დიდი ხანი ვიცნობდი ყველა აი თითოეულ მათგანს. კიდე ერთი გვაკლი არ არის. ანუ კარგი გუნდი. კი, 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 ძალიან. ძალიან, მე მგონი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ძალიან, რომ როგორ დაგხვდება კოლექტივი და როგორ მიგიღებს და აი რაღაცა იმას ბარიერს ვერ გვწნობ, რომ თქვა, განსხვავებული ვარ არ პირიქით. დაჟირების პერიოდი მალე მოიწურება. გოგონებმა არიციან დარჩებიან თუ არა პოლიგრაფში, თუმცა მათი მოწოდება ასეთია. ახლა დაამსხვროს ყველა სტერეოტიპები და და ვიცი, ყველა უნდა მიცეს მე მგონი შანსიც. რო დაანახოთ, ჩვენი პროფესიონალიზმი, თქვათ, დამსაქმე.